ხო, რაც შეეხება ერთ ამბავს, მოკლედ. თქვენც ეხლა გაიგებთ ჩვენები. პირდაპირ სარაო, მიდი. მიდი. კი, მოკლედ, გაიგებთ. კი, ვფიქრობთ, რომ მექსიკა უკვე აქ ნიუ აუსტინის ტერიტორია რეალურად. იმ დონეზე მივიყვანეთ, ნუ საბოლოო ჯამში ჩვენი გეგმა მაინც ის არის, რომ დავბრუნდეთ ნამდვილ მექსიკაში. იქ საიდანაც ვართ წარმოშობით და რომელიც გაპარტახებულია ამ მომენტისთვის. მე და მატეო ვფიქრობთ, რომ დავბრუნდეთ და იქაურობაც ავაყვაოთ. ნამდვილად ჩვენი მიწა რაც არის და ჩვენი მამული. აქაურობას კი დაჭირდება, რა თქმა უნდა, მთავარი ოჯახი და ბატონ პატრონი და ჩვენ თქვენ მოგიაზრებთ, რომ გაუძღვებით კარგად და სინდისიანად, როგორც საჭიროა.